აი უკვე ყველანაირი წითელი ხაზები გადაკვეთეს და არაფერი არ დატოვეს აი ამ გარეწრებმა რა. ჩემი შვილი სწავლობს ჩხოროწყუში. გიმნაზიას ეძახიან, რავი, აფხაზეთის მეათე საჯარო სკოლაა თუ რაღაც, ანუ აფხაზეთის განათლების სამინისტროს დაქვემდებარებაშია რა. ბიჭო, ესე იგი სკოლა არის, რავი, სკოლა რამოდენიმე ლიბერალმა მასწავლებელმა ფაშისტმა აიყვანა ხელში. ცუ ფეხებზე კიდია დირექტორის და ყველაც რა. ესე როგორ შეიძლება კაცო? ბავშვები, რავი, ეს ჩხოროწყუა რა. ეს არის პატარა რაიონი აქ და არ არის აქ იმის საშუალება და არც იმის შესაძლებლობა და ფიზიკურად არ არის აქ იმდენი რაღაცა, რომ ბავშვები გაერთონ და რაღაცა ბავშვებმა რაღაცა აი გაიარონ, გამოიარონ რაღაცა კონცერტები არ ხდება აქ ესეთი რაღაცა. ეს არის ერთი მივარდნილი რაიონი ჩიხივით არის აქ რა. და ეხლა საახალწლოდ აი ემზადებიან ჩემი შვილები, რაღაცეებს ქარგავენ, რავი, რაღაცეებს ქსოვენ, რაღაც კაბებს არჩევენ და მთელი რაღაცა და თურმე ეხლა უკვე გავიგეთ, რომ აი საახალწლო ზეიმი არ იქნებაო. ანუ რატომ არ უნდა იყოს? კიევშია ზეიმი. აი ნუ რავი როგორ არ ვთქვა, კიევშია ზეიმი, ყველგან არის ზეიმი, კიევში ანთებენ იმ საახალწლო ნაძვის ხეს ხალხნო და ჩხოროწყუს აი აფხაზეთის საჯარო სკოლაში რატომ არ უნდა იყოს საახალწლო ზეიმი? ესე იგი ასე ყველაფრის მიშვება გაგონილა კაცო? ეხლა უნდა მოვძებნო აფხაზეთის ეს ავტონომიური რესპუბლიკის რავი განათლების სამინისტროს ცხელი ხაზი თუ რაღაცა და უნდა დავრეკო იქ რა, რომ ან მოგვაცილონ ეს ფაშისტი მასწავლებლები, ესე იგი საახალწლო ზეიმი არ იქნებაო სკოლაშიო. წარმოგიდგენიათ კაცო? აი საახალწლო ზეიმი არ იქნება სკოლაში ეს რომელიღაც ლიბერალი მასწავლებელი რო გდია მანდ იმან გადაწყვიტა ალბათ რა. მანდ რამოდენიმე ლიბერალმა მასწავლებელმა ხელში ჩაიგდო გიმნაზია თუ რავი რაც ქვია მაგას სკოლა და თურმე წარმოიდგინეთ ხალხნო რომ საახალწლო ზეიმი არ უნდა ჩატარდეს სკოლაში. ჩემი ბავშვები რამდენი ხანია რაღაცა ემზადებიან ლექსებს სწავლობენ, რავი, კიდევ ვიმეორებ, იმიტომ რომ ხალხი შემოდის, რომ რაღაცა კაბებს არჩევენ, რაღაცა არ არის იმის საშუალება, რომ ყოველდღე ზეიმები იყოს და ვიღაცა გარეწარმა მასწავლებელმა, რომელიც მანდ არის შეთრეული და რომელიც მანდ არ უნდა იყოს, თურმე ესე გადაწყვიტა, რომ თურმე აი მეათე საჯარო სკოლაში საახალწლო ზეიმი არ უნდა ჩატარდეს. ამათი მოთმენა ამოვიდა ხელში, ვინ მიგდია ესენი ბოლო-ბოლო? ამდენ მშობლებს ზედ რო გვივლიან და ზედ რო გვახტებიან ამდენ მშობლებს, ბიჭო ბავშვებს უკრძალავენ ახალი წლის ზეიმს, ეს ფაშისტები კიდევ და კიდევ ვიმეორებ, კიევში ანთებენ ნაძვის ხეს, კაცო, კიევში, იქ სადაც ომია.